მოგესალმებით ყველას, ვინც უყურებთ ჩვენს ვიდეოებს. ჩვენი არხი YouTube-ზე ფულის გამომუშავება ინტერნეტით. დღევანდელ ვიდეოში მინდა გაჩვენოთ ერთი საინტერესო საიტი, რომელიც კლიკებით გვაძლევს, ესე იგი, საკმაოდ კარგად სატოშებს. პირველ რიგში, აი აქედან My Account რო დაკლიკავთ, გააკეთებთ ახალ აკაუნტს, New Account, ჩაწერთ თქვენ სახელს, emails, passwords ორჯერ, შემდეგ წელს, წლოვანებას, ბიტკოინ მისამართს შეიყვანთ აი ამ კაპჩას, მონიშნავთ ბრძიჭკას და დარეგისტრირდებით. შემდეგ გაგიხსნით. პირველ რიგში email-ზე მოგივათ აი ესეთი შეტყობინება. ამ ლინკზე დაკლიკავთ და გადაგიყვანთ თქვენს აკაუნტში, ამ საიტზე. მე უკვე დავრეგისტრირდი, დღეს დავრეგისტრირდი ამ საიტზე და ძალიან მომეწონა, იმიტომ გადავწყვიტე რომ გადამეღო ვიდეო. არის საინტერესო საიტი. ნუ აი აქედან შეხვალთ თქვენს პროფილში და ნახავთ, ნუ აი ხა მე უკვე მაქვს 5000 ბიტკოინი, ანუ აქ არის მიკრობიტკოინებით წერია, ნუ ამან გაურკვევლობა რო არ დაგიტოვოთ რაღაც, ესე იგი ერთი ბიტკოინი, აი აქ რო ეწერება 1, ეს არის 100,000, აქ თუ ეწერება 10,000 და აქ თუ ეწერება 5,000, ანუ ერთი მიკრობიტკოინი არის 100,000 სატოში. რო იცოდეთ და არ გეგონოთ რომ რაღაც ჩვეულებრივ ბიტკოინებზე, ნუ ერთი ბიტკოინი რო 500 რაღაც დოლარია, ესე არ გეგონოთ. ნუ 100,000 სატოში როცა გექნებათ, აი აქ დაგიწერთ ერთს. ნუ 100,000-მდე ასვლა არ გჭირდებათ თანხის გამოსატანად, აი cash out რო წერია. მინიმალური გასატანი არის 15,000 და შეგიძლიათ გადარიცხოთ ნებისმიერ საფულეზე, გინდაც იყოს ბლოკჩეინის ან ემონის და ასე შემდეგ. თუ არ გაქვთ საფულე, შეგიძლიათ ნახოთ, მაქვს ერთი ვიდეო გაკეთებული, როგორ უნდა გააკეთოთ საფულე. ყველანაირი საფულე არის ერთ საიტზე. ესე იგი, აი აქედან VF რო წერია, აქედან შეგიძლიათ ნახოთ რეკლამები. მე ხა უკვე ვნახე, ბევრი რეკლამა ვნახე, 30 რეკლამა დაახლოებით, ესე იგი არის 10 წამიანები, ნუ ესენი აღარ ვნახე, ნუ თან იმიტომ რომ გადავწყვიტე ვიდეო გადამეღო და თან იმიტომ რომ ძალიან ცოტა სატოშებს, ანუ იძლევა 500 სატოშს, 300, 200 და ასე შემდეგ ერთ რეკლამაზე. და რა უნდა გავაკეთოთ, დავკლიკავთ. ან მარტივია, ამებს გავთიშავ. აი ხა ჩემი კომპიუტერი ჭედავს თან ინტერნეტიც, იმიტომ გვიან ხსნის, თორე დაკლიკავთ თუ არა მაშინვე გაგიხსნით. ასეც გავთიშავ. აი გახსნა, ესე იგი აი აქ შეიყვანთ კაპჩას, ძალიან მარტივი კაპჩა აქვს, ჩვეულებრივი. შეიყვანთ კაპჩას, verif, დაკლიკავთ. შემდეგ წავა ტაიმერი, ანუ იხდის, ნუ მე დღეს რაც ვნახე მაქსიმალური იყო 500 რაღაც სატოში და 30 წამიანია. ნუ არ არის აუცილებელი რომ უყუროთ ამ რეკლამას, შეგიძლიათ გადახვიდეთ სხვა რამე აკეთოთ. ნუ ეს 80 სატოში ძლევა 10 წამიანია. ჩვეულებრივ ჩაიცლება ეს დრო. როგორც გითხარით, არ არის აუცილებელი რომ უყუროთ ამ რეკლამას. ნუ არის საინტერესო საიტებიც, ვისაც გაინტერესებთ, ახალი საიტები. შეგიძლიათ ნახოთ აქ. აი ესე როცა მონიშნავს უკვე ბრძიჭკას, აი close დაკლიკავთ და გადაგიყვანთ ისევ იმ გვერდზე, შემდეგ შეგიძლიათ შემდეგი რეკლამა გააკეთოთ და ახვიდეთ დღეში 5-6,000 სატოშზე, აი 5,080 სატოში მაქვს უკვე. დღეს დავრეგისტრირდი ერთხელ, აი 32 რეკლამა მაქვს ნანახი, 32 კაპჩი შეყვანა არ მგონია ეხლა რამე იყოს 5,000 სატოში, სამ დღეში ერთხელ ალბათ სამ დღეში ერთხელ შეგიძლიათ გაიტანოთ თანხა თქვენ მისამართზე. რა ვიცი თუ მოგეწონებათ, შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ, ვიდეო საიტის ლინკს დავტოვებ ვიდეოს ქვემოთ. გადადით ლინკზე და დარეგისტრირდით საიტზე. თუ მოგწონთ ვიდეოები დაალაიქეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხი.